პოეზია და შიზოიზმი არასოდეს ყოფილა ასე ახლოს ერთმანეთთან. ახლა გამარჯობა. ესე იგი. რა გნებავთ, გენაცვალე? ლექსი მინდა რო ვთქვა. კაცო, თქვენ ხო მიყავით გუშინ, მე რამდენად უნდა მოხვიდეთ უკვე? კიდე მე ვედი, ახლა ლექსი მინდა ვთქვა. არ გვინდა თქვენი ლექსი, კაცო. პოეზიის ლექსი მინდა ვთქვა. გვაპატიეთ, მეგობარია ჩვენი. შეიძლება ერთ ლექსს ვიტყვი. კი ბატონო, და დატოვეთ აქაურობა. შვარცენეგერი მოდის, წვერები გიდია. მაგაზე ვერაფერს ვიტყვი, ჩემზე დიდია. მადლობთ. ახლა კიდე მაქვს. მადლობთ, მადლობთ. კიდე მაქვს ერთი ლექსი, მადლობთ. კიდე მინდა. ახლა მოვისმინე შენ. გეტყვი თავიდან ბოლომდე მაგას. კი ბატონო. ლექსი. მაღაზია გავტეხე. ვჭამე ირისი. შოკოლადის არა, მეორე როა თხილისი. მადლობთ. ახლა მითხარი. ახლა მითხარი მაგი შენ. პრემიას როდის გადმომცემთ? მიბრძანდით ბატონო, არ იქნება პრემია. პრემიას როდის განიხილავენ და გამოგცემენ მერე. როდის განიხილავენ, განიხილავენ. განიხილავენ გასაგებ მერე. განიხილავენ და გადმოგცემენ მერე რამენაირად. მე გადმომცემენ პრემიას. კი ბატონო. ვინ განიხილავს? ახლა მითხარი კომისია განიხილავს. კომისია მერე. ან მოგცემენ ან არ მოგცემენ. მერე მითხარი. ან მოგცემენ ან არ მოგცემენ. ან მოგცემენ ან არ კი ბატონო, მიბრძანდით. მაგი მითხარი შენ. არ მოგცემენ ალბათ. მერე? მიბრძანდით ჩემო კარგო, არ მიგცემენ ალბათ. აი. მიბრძანდით ჩემო კარგო, გაიყვანეთ ეს კაცი კაცო, როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება აპატიეთ ცოტათი ავღელდით. მოგესწრებათ. ახლა მითხარი მაგი შენ. ჩემო კარგო. ვინ არის კომისიაში? ჩვენა ვართ. დავუშვათ, ჩვენ ყველა. და პრემიას არ მომცემთ. არ მოგცემთ, მიბრძანდით. არ მოვცემთ პრემიას. მიბრძანდით, არ მოგცემთ. კაი. მაშინ ერთი ლექსი მაქვს. კომისია მოდის, წვერები გიდია. კომისია წვერები გიდია..